ზოგადად საქართველოში ჩვენ ქართველებს გვჩვევია სიძულვილის გამოხატვის ბევრი ფორმა გვაქვს და ანუ ეს ჩვენი სიძულვილი გამოიხატება LGBT თემის მიმართ, ეთნიკური უმცირესობების მიმართ, რელიგიური უმცირესობების მიმართ, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების მართაც კი და მგონია რომ ეს ფაქტი სამარცხვინოა და მეტი არაფერი და კარგი იქნებოდა თუ დავფიქრდებოდით ადამიანები ნებისმიერ ჩვენ ქცევაზე, მით უმეტეს ჩვენს აგრესიულ ქცევებზე და შემდეგ მიმოქმედებდით და შემდეგ გადავდგავდით ნებისმიერ ნაბიჯს. და მე მინდა რომ ყველა იმ ადამიანს, ვინც სიძულვილის მსხვერპლი გამხდარა ან სამწუხაროდ შეიძლება გახდეს, ჩემი სოლიდარობა გამოუცხადო მათ და ადამიანებს ყველას მოვუწოდო, რომ თავი შევიკავოთ მსგავსი ქცევისგან. ეს იქნება ჩემი როგორც ერთ-ერთი საქართველოს მოქალაქისგან უბრალოდ თხოვნა, მოთხოვნა თუ რავი როგორც გინდათ ის დაარქვით.